პოეზია სიყვარული ბადებს. სიყვარულზე ფიქრი ბადებს, სიყვარულის განცდა ბადებს, არა? ლექსი სიყვარულზე უნდა დაწერო, თორე აბა რაზე უნდა დაწერო სხვა ლექსი? სხვა რამეზეც შეიძლება, მაგრამ ამ წუთას ასე უხდება ჩვენს თემას. აი მაგალითად უყურეთ, შეიძლება იყოს მსჯელობა სიყვარულზე. როგორც მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილმა თქვა, სიყვარულია ნიჭი მხოლოდ ხორციელების, დავით ყვავილი თავის დროზე მწრაფლად დაჭკნების, მსჯელობს სიყვარულზე, ხო? სიყვარული შეიძლება იყოს მარადისობასთან წილნაყარობა. მაგალითად გოგლა ლეონიძის მოდი გეძახი 1000 წლის მერე დამნაცროს ელვამ შენი ტანისა. ნუ სასწაულები ხდება იქა. მაგალითად, აი უკვდავებასთან ზიარება შეიძლება იყოს. მანანა ჩიტიშვილი შესანიშნავი ქართველი პოეტი ქალი წერს. ვერც გათენებას შევიტყობთ, ვერც ვიგუმანებთ მთვარესა, ერთი სიკვდილი რას მომკლავს მის მკლავზე მწოლიარესა. როგორია რა? შეუძლია ყველას ასეთი სიყვარული. ან და შეუძლია ყველას თუ მოინდომებს.